Parizis konferencijistvis მოსამზადებელი საკითხების, ასევე მწვანე კლიმატის ფონდის, როგორც ამ სფეროში ყველაზე მსხვილი ფონდის ამოქმედების საკითხი და ამ მიმართულებით ქვეყნის პრიორიტეტები განიხილეს. დღეს კონფერენციაზე კლიმატის ცვლილების კონვენციის მიმართ საქართველოს მესამე ეროვნული შეტყობინების პრეზენტაცია გაიმართა ღონისძიება გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსა და გაეროს განვითარების პროგრამების ორგანიზებით გაიმართა. Ეს ჩატარდა შეხვედრა, სადაც ჩვენ ყველა დაინტერესებულ მხარეს გავაცანით რა იქნება საქართველოს წინადადებები, საქართველოს პოზიცია. იმედი გვაქვს, რომ პარიზის კონფერენცია შედგება დიდი შეთანხმება და შესაბამისად იქნება ის შედეგი, რომელიც დაგეგმილია. არ შედგება 2 გრადუსიანი დათბობა დედამიწის. ჩვენ ვისაუბრეთ, თუ რა პასუხს აძლევს საქართველო კლიმატის ცვლილებების გამოწვევას. კლიმატის ცვლილებასთან გამკლავება, ეს არის ის პრობლემა, რომელსაც ითხოვს ყველა ქვეყნის მოქალაქე თავიანთი მთავრობისგან. საქართველოს და სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს ამ პრობლემით უკანასკნელი წლების მანძილზე 30 მილიარდ დოლარამდე ზარალი მიადგა. წელს თბილისში მომხდარი წყალდიდობაც ამის ნათელი მაგალითია. როდესაც 700-მდე ადამიანი უსახკაროდ დარჩა. აქედან გამომდინარე, ყველამ ერთად უნდა ვიბრძოლოთ კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ და გაერო ამ საკითხში ყოველთვის საქართველოს გვერდში იქნება.